თვითონ ის თქვათ ვაქცინა გრიპის არის ორგვარი და სხვა შორის ეხლა ვისაც ჩემი თქმის არის ახსოვს რომ საბჭოთა კავშირშიც იყო გრიპის ვაქცინა ჩასაწვეთებელი ცოცხალი ვაქცინა რომელიც ახ პრინციპში რომ ჩაიწვეთავდი ესეთი პატარა კაი გრიპს გამოიწვევდა ხოლმე ცოცხალი ვაქცინა არის ესა თქვათ იგივე ამერიკაშიც არის ცოცხალი ვაქცინა სხვა შორის ლიცენზირებული ცოცხალი ვაქცინა არსებობს მაგრამ ის ვაქცინები რაც თევსოფლიოში გამოიყენება მათ შორის ჩვენთან ესენი უკვე ცოცხალი ვაქცინა და ასე ვთქვათ დახუცილი ვაქცინა კი რამდენად რაღაც სუბ ერთეულებიანი ვაქცინებია რომ ახლა პრინციპში არაფერი იქ აღარ არის დარჩენილი იმის მაგვარი რამაც შეიძლება გამოიწვიოს სიმპტომები თუმცა ახლა მე მაგალითად შარშა რო ავიცერი მეორე დღეს დამემართა გრიპის მაგვარი დაავადება რატომ იმიტომ რომ დღესაც დადის ვირუსები ხო მე ვთქვი უკვე რომ სხვადასხვა გაციების ვირუსი ახლა დღეს რო აიცრა და ხვალ გაცივდა ეს იმას არნიშნავს რომ ეს არც რამ გამოიწვია მithumetes ახლა თუ აიცრები შუა სეზონის დროს როცა შეიძლება მართლა გრიპი დაგემართოს მეორე დღეს იმიტომ რომ ვერ მოასწრებს იმუნიტეტი უბრალოდ გამომუშავებას ხო მინიმუმ რა დრო ჭირდება დაახლოებით ნუ 10 დღე ერთი კვირა მინიმუმი 10 დღე და ყველაზე კარგი აი ორი კვირის მერე უკვე იმუნიტეტი გამომუშავებულია ანუ რომ წავისრათ ორი კვირის განმავლობაში არის იმის ალბათობა რომ ჩვენ შეგხვდეს ვირუსი რა თქმა უნდა და ასეთ შემთხვევაში არა ვაქცინის ბრალი არამედ იმიტომ რომ ან ვერ მოასწრო იმუნიტეტი დაღვეწო ეს თვითონ გრიპის ვირუსისთვის შეგხვდა მაგრამ აცრის მეორე დღე შეიძლება დღეს დადის უამრავი სხვა ვირუსიც გარდა ასე ვთქვათ გრიპის ვირუსი ჯერ არ გამოჩენილა მაგრამ ბევრი ვირუსია ხო გაციების ვირუსები და ნუ არა ვარ არც ერთი დასვლული რომ დღეს არ დაგვეპართოს ეს ასე ვთქვათ გრიპის ვირუსი თვითონ ვაქცინას ხაზგასმით თუ ეს არის არა ცოცხალი ვაქცინა რომელიც საქართველოში არც არის შემოტანილი და მე რაც მახსოვს არც შემოტანილა ბოლო წლებში არასოდეს თვითონ ეს ვაქცინა ვერ გამოიწვევს ვერაფრით დაავადებას